Pikrobram, cele bebi, ari auzilebeli, ce am găsit seriozul probleme bi, soplio, aratuț inbidis, mi prinaus, am situis, ida pe limnișnul obit, schua planete bze gada dianukue, bumi ari, tem soplio și gami tarbu soplio și pandemia, da srule buliari, economicul izda, rogori ari, dar anaeri ari, subraut, marto sata urebiro, cawikit, hot sajta și resopresis, ik chans, halhim, zgelops, imaze, nu, iset sakit, hebzem zgelops, romelic, ჩვენი ამორჩეულისთვის ალბათ საოცნებო არის და ეს უნდა დასრულდეს. Ჩვენ უნდა დავიჯეროთ საკუთარი წმენა, მათ შორის პირველ რიგში თბილისში, 9,5 მილიონი ადამიანი უნდა მოვიდეს თბილისში არჩევნებზე, იმისთვის რომ რეალურად იმ ფორის აღმოფხვრა მოხდეს, რაც აქ ხელისუფლებას საარჩევნო სისტემის და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებით და თბილისშიც და რეგიონულ ქალაქებშიც ცალსახად ოპოზიციური მერების გამარჯვება ნიშნავს დიალოგის დაწყებას მეორე დღიდან ცენტრალურ ხელისუფლებასა და ადგილობრივ ხელისუფლებებს შორის და ეს არის აუცილებლად წინ.